მივხვდით ასე. მოგესალმები. გილოცავ პირველ რიგში რესტრაპიან პრემიერას, მართლა გულწრფელად გილოცავ, იმიტომ რომ შენ ამ პრემიერაზე გაიგებ იმდანად ღირებულ ინფორმაციას, რომელიც შეცვლის შენს ცხოვრებას და მართლა ჩემთვის ძალიან დიდი პატივი არის, რომ ამდენი ადამიანი ესწრება და მეძლევა იმის შანსი, რომ შევცვალო თქვენი ცხოვრება. სანამ გადავალთ დეტალებზე, მინდა რომ ერთსად ხომ რა თქვენთან ნახე, მინდა რომ ყველა ის მოწყობილობა გადადო გვერდიდან, მთელი გულით და გონებით იყო ჩემთან. ხო, რომ რაიმე სიტყვა, რაიმე დეტალი არ გამოგჩეს. ხო, იმიტომ რომ ყოველი სიტყვა და ყოველი დეტალი აქ მნიშვნელოვანი არის, ხო? ეხლა უყურე როგორ რაღაც არის. დარწმუნებული ვარ, მართლა დარწმუნებული ვარ, რომ ალბათ გაგივლია რაღაცა კურსი ტრეიდინგზე, ალბათ გაგივლია რაღაცა მენტორშიპი ტრეიდინგზე, ხო? და ანუ შედეგი ვერ დაგიდია. ხო ესე არის, ანუ ვერ დებ შედეგს და არ იცი რისი ბრალია ეს სტრატეგიას დააბრალო, მენტორს დააბრალო, შენ თავს დააბრალო, ფსიქოლოგიას თუ რას დააბრალო, არ იცი. ხო ესე არის. ამიტომ უყურე, რატო ხდება ეს რეალურად? რასაც გასწავლიან შენ საქართველოში, ხო, სხვადასხვა მიდგომებს. ეს არის ადამიანის სუბიექტურ აზრზე დაფუძნებული, დამყარებული. ხო? მარკეტს რეალურად, სადაც შენ ვაჭრობ, არ აინტერესებს ადამიანის აზრი. რომ მე ესე ვფიქრობ, ესე ხდება მარკეტ, არ აინტერესებს ეს. მარკეტს აინტერესებს რეალურად რა? მარკეტს აინტერესებს რა შუა მარკეტს, მთავარი მექანიზმი არის ეგ. რას აკეთებს მარკეტი? ხა მე როგორ ვფიქრობ მარკეტს, ეს უკვე ჩემი აზრი არის. ხო? ხო ესე არის. ამიტომ უყურე ხა როგორ რაღაც არის. შენ ამ პრემიერაზე გაიგებ რა ხდება ზოგადად მარკეტზე. წიგნიც ამას, ანუ ეს მორგი წიგნი კი არ არის, სადაც რაღაცა უბრალოდ წაიკითხავ და ერთ დღეში 5 წუთში წაიკითხავ და მორჩები, არა. ამ წიგნში რაც წერია, სჭირდება ძალიან დიდი განხილვა. მართლა ძალიან დიდი განხილვა სჭირდება. შეიძლება ერთ კვირა დაგჭირდეს იმისთვის, რომ ბოლომდე გაანალიზო, შეიძლება რამოდენიმეჯერ წაკითხო დაგჭირდეს, რომ ბოლომდე გაანალიზო, მაგრამ უყურე, ეს პრემიერა რეალურად ეძღვნება რას? ეს ამ პრემიერაზე შენ აგიხსნი თითოეულ მათგანს წიგნში, განგიმარტავ, რომ მარტივად გაიგო. ხო? ხო ესე არის. ეხლა წარმოიდგინე ესეთი რაღაც, რომ სიტყვაზე მაგალითად მოიტეხე ფეხი და მიდიხარ ექიმთან, ტრავმატოლოგთან, ხო ესე არის. რას აკეთებს ეხლა ექიმი? ანუ გაგვირდება ფეხზე მოტეხილ ადგილას, ხელით სინჯავს და ითხოვს რენტგენს, ხო? ანამნეზი შეკრიბოს, სწორი მკურნალობა დაგიგეგმოს და იმკურნალო. ხო ესე არის. ეს ხო რენტგენის გარეშე არ მოხდება. ანუ ხო არასწორი იქნება ის ექიმი თუ სიტყვაზე მოტეხილ ფეხს ესე მკურნალობაზე გადავა რენტგენის გარეშე. ამიტომ ექიმს სჭირდება სურათი თუ რა მოტეხილობა არის, როგორი მოტეხილობა არის, ხო? ანუ ამას სჭირდება სურათი. ანალოგიურად მარკეტზე ნახე, მარკეტს აქვს თავისი ალგორითმი, ესე რომ ვთქვათ, ანუ რამდენი მიმდინარეობაც არსებობს მოკლედ ტრეიდინგში, იმდენი ალგორითმი არსებობს, მაგრამ რომელია სწორი? ნახე, კითხვა იბადება, რომელია სწორი? ხო? შენ თუ ალგორითმი არ იცი მარკეტზე, ზოგადად რა ხდება მარკეტზე, რა ფუნქცია აკისრია მარკეტს, რა მისია აკისრია მარკეტს, ეს თუ შენ არ იცი, აზრი არ აქვს ტრეიდინგს. დამიჯერე, იმიტომ რომ ალგორითმის გარეშე, აი რა ხდება წარმოდგენა არ გვაქვს. რა სტრატეგიაც არ უნდა იცოდე, რა მიდგომაც არ უნდა იცოდე, თუ ალგორითმი არ იცი, ესე იგი შევთანხმდეთ იმაზე, რომ აზრი არ აქვს ვაჭრობას, იმიტომ რომ შენ წაგებაში წავხარ. და სწორედ მე ამიტომ უცხრუდება გული ზოგადად ხალხს ტრეიდინგზე და ამიტომ ანებებენ თავს. და ესე რომ არ მოხდეს და პირდაპირ კარგ შედეგებს რო გავიდეთ, ამიტომ საჭირო არის ალგორითმის ცოდნა. რეალურად წიგნი რითაც იწყება, ეს არის მარკეტ აუქციონის თეორია, ხო? ზოგადად რა არის მარკეტ აუქციონის თეორია? უყურე, შენ ამისთვის ამის გასაგებად გჭირდება მარკეტის მიკროსტრუქტურის ცოდნა, რომ იცოდე რა ხდება კულისების მიღმა, რა ხდება შიდა სამზარეულოში. ხო, როგორც აი ექიმს სჭირდება რენტგენი, როგორც წეგნო თქვით, ხო ესე არის. ამიტომ მოდი ახლა გადავიდეთ ლეპტოპზე, ლეპტოპში ესე ვთქვათ, გაგიზიარებთ სკრინს და ნახავთ, განახეთ ყველაფერს აგიხსნით დეტალურად, ხო? თითოეულ მათგანს მივყვეთ კატეგორიებად, წიგნის თითოეულ მათგანს, რომ უფრო უკეთესად გაიგო ამ წიგნის შინაარსი, ხო? ეხლა მოდით გავიგოთ რა არის აუქციონი, ხო? რადგან თქვით, რომ რეალურად მარკეტ აუქციონის თეორიას მივყვებით, უნდა განმარტოთ ჯერ არის აუქციონი. ეხლა ნახეთ. გვაქვს სამი სახის აუქციონი რეალურად. პირველი ეს არის კლასიკური აუქციონი, ანუ ფორვარდ აუქციონი, როდესაც გვაქვს ერთი გამყიდველი და სამი მყიდველი. მეორე სახე ეს არის რევერსული აუქციონი, როდესაც გვაქვს სამი გამყიდველი და ერთი მყიდველი. და ეს გამყიდველები არიან ერთმანეთის კონკურენციაში, ვინც უფრო დაბალ ფასს შეთავაზებს მყიდველს, რა თქმა უნდა, მყიდველიც იქიდან იყიდის, იმ გამყიდველიდან იყიდის პროდუქტს, ხო ესე არის. აი მაგალითად, მე თუ სიტყვაზე ვყიდი iPhone 17-ს და სხვაც ყიდის iPhone 17-ს, ხო? რა თქმა უნდა, იქიდან იყიდი შენ, იგივე მდგომარეობაში, რა თქმა უნდა, იქიდან იყიდი შენც, ვინც ესე ვთქვათ, იაფ ფასს შემოგთავაზებს. ხო?
და გვაქვს ასევე მესამე ტიპის აუქციონი, ანუ დაბლ აუქციონი, იგივე ორმაგი აუქციონი, როდესაც რამოდენიმე გამყიდველი ყავს და რამოდენიმე მყიდველი ყავს. და ჩვენი მარკეტის თეორიაც რეალურად ექვემდებარება აი ამ ორმაგი აუქციონის პრინციპს, ანუ მარკეტზე მუშაობს ეს ორმაგი აუქციონი, ხო? ეს არის კლასიკური აუქციონის მაგალითი, როდესაც აქ ხედავთ ჩვენ, რომ რაღაცა მილიონერი ან მილიარდერი ხალხი არის და აქ ნახატი იყიდება ამ შემთხვევაში და შუაში ყავს ესეთი აუქციონერი, ვინც მეც გადაიხდის, რა თქმა უნდა, მისი არის ეს ნახატიც. ხო? ეს არის კლასიკური აუქციონის მაგალითი. ეხლა ნახეთ. აუქციონის მონაწილეები ზოგადად ვინ არის აუქციონის მონაწილე, ხო? პირველი ეს არის, მყიდველები, მყიდველების გარეშე აუქციონი არ ჩატარდება, რა თქმა უნდა. არის ასევე ამ შემთხვევაში, ამ კონკრეტულ შემთხვევაში ნახატი, შეიძლება რაღაცა ღვინო გაიყიდოს ან რაიმე საგანი, არ აქვს მნიშვნელობა, ამ შემთხვევაში არის ნახატი. და აუქციონერი, ვინც არის შუაში, ხო? თითოეულ მათგანს აქვს აკისრია გარკვეული ფუნქცია. მყიდველები ამ შემთხვევაში ქმნიან მოთხოვნას. ხო ესე არის? ანუ მაგალითად თუ ახალი iPhone-ი გამოდის, მოთხოვნაც იზრდება, ხო ესე არის? ყველას უნდა რომ iPhone-ი ახალი იყიდოს. ხო ესე არის? მოთხოვნა დიდი არის მარკეტ ბაზარზე, ესე ვთქვათ. მესამე ეს არის, ნახატი რეალურად, რომელიც ქმნის მიწოდებას და მიწოდება, ნახეთ, რამდენად ხელმისაწვდომი არის მომხმარებლისთვის, ხო? მაგალითად, თუ ახალი iPhone-ი გამოდის რაღაც კონკრეტულ შემთხვევაში, ხო? შეიძლება შენთვის ხელმისაწვდომი არ იყოს, ძვირი ღირდეს ძალიან. მაგრამ რაღაც გარკვეული დროის მერე უკვე ფასი ვარდება ქვემოთ და შენთვის ხელმისაწვდომი ხდება. და ამასთანავე მოთხოვნაც, რა თქმა უნდა, იზრდება და იზრდება. ხო? და შუაში ყავს აქ აუქციონერი. შუამავალი აუქციონერის ფუნქცია არის, რომ დააკავშიროს მყიდველები აი ამ პროდუქტთან. აუქციონის გარეშე ვერ ჩატარდება აუქციონი. ხო, ესე არის? აუქციონერმა უნდა თქვას, რომ გაიყიდა პროდუქტი, მორჩა. ხო? ეს არის ადამიანი, ვისაც მიყავს რეალურად აი ეს თლიანი აუქციონი. ეხლა ნახეთ, უფრო მარტივად რო გავიგოთ ეხლა ყველაფერი და ძალიან საინტერესო რაღაც არის და ამიტომ მოусმინეთ ყურადღებით, უყურეთ. მაგალითად იყიდება ესეთი მონალიზას ნახატი, რომლის საწყისი ფასი არის $1,000,000. აქ ყავს აქ მყიდველები ყავს, აქ აუქციონერი ყავს და საწყისი ფასი ამ მონალიზას ნახატის არის $1,000,000. საწყისი ფასი. ვიღაც გამოდის მყიდველი და იძახის, რომ მე გადავიხდი $1,100,000. კი ბატონო და ნახატს დაედო $1,100,000. ამ ფასი დაედო ახალი. მილიონად ვეღარ იყიდიან. თუ ვინმე მეც გადაიხდის $1,100,000-ზე მეც გადაიხდის, იმ შემთხვევაში იყიდიან, ხო? ნახატს დაედო ახალი ფასი. გამოდის კიდე სხვა და იძახის, რომ მე გადავიხდი $1,200,000. კი ბატონო და ნახატს დაედო ახალი ფასი, $1,200,000. საბოლოოდ აუქციონერი ამბობს, რომ გადაიხდის კიდევ ვინმე მეტს. არავინ არ იხდის და საბოლოო ჯამში გაყიდულია. მარკეტზეც დაახლოებით ეგ პრინციპი არის. ახლა განახებ უფრო დეტალურად ავხსნათ, ხო? ნახე, ამ ფასი, საწყის ფასი არის აი აქ. ვიღაც ფასი ამ სანთელი ადის ზემოთ, ვიღაცას მოსწონს ეს ფასი, ვიღაცას არ მოსწონს, იმიტომ რომ ძვირი არის, ვიღაცას მაგალითად უფრო უნდა რომ ზემოდან გაყიდოს, ძვირად გაყიდოს და რეალურად მარკეტზე ხდება იგივე პრინციპი, ხო? ეხლა ნახეთ, მარკეტზე ხო ჩვენ აუქციონერი არ გვყავს და ნახატები ხო არ გვაქვს. ეხლა რა ხდება მარკეტზე, უყურე? მოდი სანამ ამას ავხსნი, იქამდე აგიხსნი რა არის მიმდინარე ორდერი და ლიმიტ ორდერი. ნახე, თუ ტრეიდს ხსნი შენ მარკეტზე, შენ შეგიძლია ეხლა განახებ, გახსნა, ორი სახის ტრეიდი, მოდი ესე ვთქვათ, ხო? ერთი არის მიმდინარე ორდერი, როდესაც ფასი მოძრაობს სიტყვაზე და მიმდინარე რა იქნება? ფასი თუ ამჟამად აი აქ არის, მე რო სიტყვაზე ვიყიდო ან გავყიდო, ხო? ლონგში შევიდე ან შორტში შევიდე, გაიხსნება ტრეიდი აქედან. იმიტომ რომ მიმდინარე ორდერი არის, სადაც ეხლა ფასი არის, მიმდინარე ფასი, იქიდან ვხსნი ტრეიდს. იმ წუთასვე. ხო? იმ წამსვე. და გვაქვს ასევე ლიმიტ ორდერები. ნახე, როდესაც ფასი მოძრაობს, მე შემიძლია ლიმიტ ორდერი დავაყენო აი ამ ადგილას, სიტყვაზე რო ვთქვათ, და როდესაც ფასი მივა აი ამ ადგილას, ავტომატურად გამიხსნის ტრეიდს. ლიმიტ ორდერს გააჩნია, თუ შემიძლია sell ლიმიტ ორდერი გავხსნა, შემიძლია buy ლიმიტ ორდერი გავხსნა, ყიდვის და გაყიდვის, ხო? გაიხსნება ავტომატურად აქედან რეალურად ტრეიდი, ხო? ეხლა ნახე. წარმოიდგინე, რომ თავიდან აი ეს ორდერები, რასაც აქ ხედავ, ეს არის ცარიელი. ეხლა ცარიელი ორდერები რას ნიშნავს, უყურე? ჩვენ ქვემოთ ყავს ყიდველები, ზემოთ ყავს გამყიდველები.
აქ მყიდველს არ ესაქმება არაფერი, აქ გამყიდველს არ ესაქმება არაფერი. აქ არიან მყიდველები, აქ არიან გამყიდველები. ხო? მაგრამ უყურე, იმისთვის რომ შეთანხმება მოხდეს, ტრეიდი გაიხსნას, საჭირო არის რა? მყიდველიც იყოს და გამყიდველიც ერთდროულად, ხო ესე არის? აი მაგალითად მიდიხარ სიტყვაზე, რა ვიცი, ბაზარში, რომ იყიდო ვაშლი. სიტყვაზე რო ვთქვათ. იმისთვის რომ შენ ვაშლი იყიდო, რა არის საჭირო მაგისთვის? შენ როგორც მყიდველი, საჭირო არის და სხვა როგორც გამყიდველი, ვინც ყიდის ვაშლს, ხო? რომ შეთანხმება შედგეს და შენ იყიდო ვაშლის სიტყვაზე. ანალოგიურად მარკეტზეც არის ეს პრინციპი. მყიდველს ესაჭიროება გამყიდველი, გამყიდველს ესაჭიროება მყიდველი, ხო? ეხლა წარმოვიდგინეთ, რომ შენ ხარ მყიდველი ამ შემთხვევაში, ხო? რას აკეთებ რეალურად? უყურე, აქ გამყიდველი არ ყავს. აქ მყიდველები არიან მარტო. ზემოთ ყავს გამყიდველები. რა ხდება ეხლა მომენტში, უყურე? როდესაც შენ შედიხარ ტრეიდში და ლიმიტ ორდერს აყენებ, უყურე? ფასი ჩამოდის ქვემოთ, სიტყვაზე, მარკეტ ფასი ხომ მოძრაობს. როდესაც ჩამოვა ქვემოთ, შემოვა გამყიდველი, იმიტომ რომ როდესაც ფასი ქვემოთ ჩამოდის, გამყიდველები ხო გროვდებიან. შენ დაგიკავშირე უკვე გამყიდველი ამ ადგილას და ლიმიტ ორდერი ვაკიდევს, უკვე აქედან ავტომატურად გაიხსნება ტრეიდი. ხო? ეხლა მოდი ავხსნათ მიმდინარე ორდერის შემთხვევაში რა ხდება. უყურე? ეხლა მინდა რომ ესევე გაიხსნას, არ ველოდო რომ გამყიდველი როდი შემოვა და ნუ ასე შემდეგ, მინდა რომ ესევე გაიხსნას ტრეიდი, რასაც ვხსნი, ხო ესე არის. ამიტომ რა ხდება ამ შემთხვევაში, უყურე? მე როგორც მყიდველი, ესევე შემიძლია გავხსნა ტრეიდი აი გაყიდვის მხრიდან. ესევე დავუკავშირდე გამყიდველს. უბრალოდ, ნუ ესეთი რაღაც აი საფასურს ვიხდით, აი საზღაურს ვიხდით ამისთვის. ხო, რაღაცას ვთმობთ. ეხლა რას ვთმობთ ამისთვის? უყურე, წარმოიქმნება სპრედი. სპრედი არის როგორი რაღაც ისი, აი სხვაობა მყიდველს და გამყიდველს შორის, ანუ asks და bids შორის. რასაც მარკეტზე რეალურად ხედავ შენც და განახებთ როგორ ხედავ. უყურე? დაუკავშირდი გამყიდველს აი ამ მხრიდან ესე ვთქვა და წარმოიქმნა სპრედი. ეხლა ჩვენთვის სპრედი არაფერი არ არის, ხო? ანუ სპრედში რეალურად ეხლა არაფერს არ ვიხდით ისე, რაღაც შეიძლება ცენტები იყოს, შეიძლება რაღაც $1 იყოს, მაგრამ უყურე, როდესაც სიტყვაზე ბანკები ვაჭრობენ, ხო? რას აკეთებენ? ანუ მაგალითად ბანკს უნდა რომ კომპანიის $1 მილიარდი აქციები იყიდოს. ეხლა ჩემთვის კი რაღაცა პატარა ფულით რო შევდივ, ანუ რიტეილ ტრეიდერისთვის ხო რაღაცა უნიშნულო თანხა არის, მაგრამ მისთვის უკვე მილიონების მნიშვნელობას ანიჭებს. მიხვდი, ანუ მილიონებს იხდიან. ანუ და ესე რო არ მოხდეს, ანუ მილიონები რო არ გადაიხნოს სპრედში, რას აკეთებენ? უყურეთ? მარკეტზე ზოგადად ესეთი რაღაც არ ხდება, რომ აი ამდენ $1 ტრეიდი გავხსენი, იმდენ $1 არა. რამდენ უფრო სწორი იქნება თუ ესე ვიტყვით. რამდენი კონტრაქტით შევედი ტრეიდში? რამდენი კონტრაქტით შეხვედი ტრეიდში? უფრო სწორი არის, ხო? ამიტომ უყურე, მე რო ტრეიდს ხსნი, შევდივარ 1 კონტრაქტით, 2 კონტრაქტით, 3 კონტრაქტით და ასე შემდეგ. და ეხლა ბანკი რას აკეთებს? ბანკი პირდაპირ 1000-ვე კონტრაქტს კი არ შედის. რას აკეთებს? ყოფენ კონტრაქტებს, იმიტომ რომ ნაკლები საფასური დაუჯდეთ სპრედის ნაკლები საფასური დაუჯდეთ, ანუ ღირებულება დაუჯდეთ ნაკლები. და არ გადაიხადონ $1,000,000 სიტყვაზე. ამიტომ დროში წელავენ, ესე რო ვთქვათ, ნახეთ, ანუ სიტყვაზე ორშაბათს აქედან შევლენ, სამშაბათს აქედან შევლენ, სიტყვაზე პარასკევს აქედან შევლენ, იქით და კვირას აქედან შევლენ და ესე. ხო? უყურე, ეხლა მარკეტს ამ შემთხვევაში როგორი სტრუქტურა აქვს ამ დროს. ნახე? მარკეტზე წარმოიქმნება ესეთი რაღაც. მოდი განახებ 9 საათიანზე. აი ესეთი ტრენდული მოძრაობა, მოიცა? წარმოიქმნება ნუ ესეთი ტრენდული მოძრაობა. აი აქ რასაც ხედავ, აი ესეთი ტრენდული მოძრაობა. როდესაც ფასი მიდის და მიდის მაღლა. ხო? იმიტომ რომ ისინი ხო დიდი ფული შედიან მარკეტზე, ანუ ყიდულობენ კომპანიის აქციებს. ამიტომ ფასი მიდის მაღლა. ხო? დღეების განმავლობაში, შეიძლება კვირების განმავლობაში, შეიძლება თვეების განმავლობაში, იმიტომ რომ ბანკს აქვს განზრახული ის, რომ იყიდოს კომპანიის $1 მილიარდიანი აქციები. ხა $1 მილიარდი არის ძალიან ბევრი ფული, ხო ესე არის. ხო? ამიტომ ნუ ესეთი ტრენდული მოძრაობა ხანდახან დროში იწელება, ესე რომ ვთქვათ. ხო? კი ბატონო, ეხლა ნახეთ. გარდა ამისა, ჩვენ მარკეტზე ზოგადად ყავს ყიდვის და გაყიდვის ორდერებზე მოთხოვნა.
ხო, რომ ეს მოთხოვნა, ყიდველები და გამყიდველები დაუკავშირდნენ აი ამ ორდერებს, რომ შევიდნენ ამ ორდერებში. ხო, ესე არის, ანუ აქ გამყიდველი დაუკავშირებს ყიდველს, ყიდველი დაუკავშირებს გამყიდველს და ასე შემდეგ. ხო? ნახეთ, limit order-ები ზოგადად ინახება order book-ში. ეს საფონო ბირჟაზე არის ეს order book-ი, ეს order book-ი არ არის რაღაცა წიგნი, ოქროს წიგნი არ არის. order book-ი ამ ციფრული სახით არის ესე რომ თქვა და ეხლა ჩვენი limit order-ები მანდ არ ინახება ძირითადად hedge fund-ების, ბანკების, ინვესტორების, ინსტიტუციების, ანუ მათ limit order-ები ინახება ესე რომ თქვა, ხო? შუაში ვინ ყავს? შუაში ყავს ბირჟა. ბირჟას ეხლა ძალიან დიდი ფუნქცია აკისრია ზოგადად. ეხლა რა ფუნქცია აკისრია უყურე? რომ დააკავშიროს ყიდველები გამყიდველებს, დააკავშიროს ყიდველები და გამყიდველები ორდერებს, ბაზარზე განთავსებულ ყიდვის და გაყიდვის ორდერებს. ხო? და საბოლოო ჯამში წარმოიქმნება რა? საჭირო არის ლიკვიდურობა. მარკეტზე რო შექმნას ლიკვიდურობა. ნახე, შეიძლება ახალი ტერმინი არის, მაგრამ არ დაგაბნიოს ამან, ამასაც ახსნით ზოგადად რა არის, უყურე? აი მაგალითად შენ წარმოიდგინე, მიდიხარ ბაზარში და ვთქვით, რომ საჭირო არის ყიდველი და გამყიდველი, ხო ესე არის. მაგრამ ეხლა ნახე, შენ ჭირდება რომ ვაშლი იყიდო. თუ ვაშლი არ იყო ბაზარში, შენ ხო ვერ იყიდი. ან თუ ლიკვიდურობა არ იყო მარკეტზე, ვერც იყიდი, ვერც გაყიდი. ხო ესე არის. ანალოგიურად მარკეტზე საჭირო არის ყიდველი და გამყიდველი. ის იყოს ლიკვიდურობა, რომ ყიდვაც იყოს და გაყიდვაც იყოს. ეხლა არსებობს ორი სახის ლიკვიდურობა. ერთი არის პასიური ლიკვიდურობა და მეორე არის აგრესიული ლიკვიდურობა. პასიური ლიკვიდურობა წარმოიქმნება როცა limit order-ებთან გვაქვს საქმე, limit order-ების შემთხვევაში წარმოიქმნება პასიური ლიკვიდურობა, აგრესიული ლიკვიდურობა წარმოიქმნება მიმდინარე ორდერების შემთხვევაში. საბოლოო ჯამში თლიან მარკეტზე, ესე ვთქვათ, ბირჟაზე, რა ალგორითმის ხელმძღვანელობა, ეს არის matching ალგორითმი, რომ ყიდველები დააკავშირონ გამყიდველებს და ორდერებს. ხო? საბოლოო ჯამში, ეხლა ჩვენ რეალურად არ გვითხოვს თავარი რამ. მარკეტზე რეალურად ვინ ვაჭრობს, ხო? მარკეტზე ვაჭრობენ ბანკები, მარკეტზე ვაჭრობენ ინსტიტუციები, მარკეტზე ვაჭრობენ hedge fund-ები, ძალიან ბევრი ადამიანი ვაჭრობს, ესე ვთქვათ, ხო, ესე არის market maker-ები, ну ასე შემდეგ. და retail trader-ები. 100%-დან 5% შეადგენენ retail trader-ები. Retail trader-ი ვარ მე, retail trader-ი ხარ შენ, ვინც ვაჭრობს ესე მარკეტზე, აი კომიტეტთან დაждდებიან და ვაჭრობენ მარკეტზე. ესენი არიან retail trader-ები. ამ საკუთარი კაპიტალით თუ ვაჭრობენ მარკეტზე, ხო? ან funded account-ებით მაგალითად. ხო ესე არის. ეხლა ნახე, ზოგს რო გონია სიტყვაზე ალგორითმულად, რომ ლიკვიდურობა არის ის, რომ შენ, რა ქვია, თუ დასტოპდი ლიკვიდაცია ხარ და სისულელეები. უყურე, არის კიდე მიმდინარეობა ICT-ში, SMC-ში, რომ გეუბნებიან, რომ stop hunting ხდება, ანუ შენ stop loss-ებზე ნადირობენო, ხო, რომ დაგასტოპონო და ძალით წაგაგებინო და მთლიანი მარკეტის ალგორითმი არის გაწერილიო. ნახე, 5%-ს 99% არ დასდებს. იმათ აქვს გაცილებით დიდი საქმე. ეხლა ჩემს, რა ვიცი, $50-იან, $100-იან, $500-იან და $1000-იან სტოპ-ლოს არავინ არ გამოიკიდება, იმიტომ რომ გაცილებით დიდი საქმე აქვს მათ. ხო? თუ ლიკვიდურობას ქმნიან მარკეტზე, ეს იმიტომ ქმნიან ლიკვიდურობას, რომ ყიდველი და გამყიდველი დაუკავშიროს ერთმანეთს. ყიდვა და გაყიდვა მოხდეს. და შენ თუ ლიკვიდურობაში ივაჭრე, ხო? რა თქმა უნდა დასტოპდები. ხო ესე არის. ეხლა წარმოიდგინე, ორი მხარე არის, 10 კაცი აქეთ არის, 10 კაცი აქეთ არის და ერთმანეთს ესვრიან. და შენ სადღაც მიდიხარ და უცბად შეაჭერი ამ იმაში და გინდა რომ ის რა ქვია, გზაზე სადღაც წახვიდე, ხო ესე არის და შეაჭერი ამ სროლაში. ხომ მოყვები ამ სროლაში და დაშავდები, ხო ესე არის. ამიტომ მარკეტზეც იგივე პრინციპი არის. შენ თუ ვაჭრობ და იძახი რომ ლიკვიდაცია ხარ, ეს სპეციალურად კი არ აკეთებს მარკეტი ამას. შენ მოყევი, შენ შეხვედი არასწორ ტრეიდში. ხო? ეხლა რაც შეეხება რეალურად mentorship-ს. თქვით რომ წიგნის გარდა იქნება mentorship-ი და უყურე როგორ რაღაც არის საჭირო არის mentorship-ის გავლა და რატო? იმიტომ რომ შენ რეალურად კი ბატონო ალგორითმს სწავლობ, მაგრამ პირველი რითაც უნდა დაიწყო ალგორითმის შესწავლა. ალგორითმის შემდგომ შენ უნდა იცოდე ის სტრატეგიები, ცოტა უხეშად თქვა მიაქვს, ნახე, ის ანალიზი, ის მიდგომა მარკეტზე, რითაც უნდა ივაჭრო. ხო ესე არის, ამიტომ წიგთან ერთად შენ უნდა გაიარო mentorship-ი, თუ გინდა რომ მთლიანი სრული სახე მისცე შენს ვაჭრობას, უფრო მაღალი პერფორმანსი გქონდეს ვაჭრობისთვის, ხო ესე არის. ანალიზის გარეშე, risk management-ის გარეშე, აი ამ მთლიანი საფუძვლების გარეშე შენ პროფიტული ვერანაირად ვერ იქნები. ეხლა შედარებით რთულ ნაწილებს, რასაც წიგში წააწყდებით, მაგაზე ისაუბრებს ჩემი კოლეგა ზუკა.
უფრო საინტერესო გახდეს ჩვენი ლექცია. გლობალევან. მოგესალმებით. ეხლა ვისაუბრებ ზოგადად ზარის ფორმის განაწილებაზე, სამართლიან ფასზე და სტანდარტულ დევიაციაზე. ხო, ცოტა რთული საკითხებია, მაგრამ შევეცდები დამწყებების ენაზე აგიხსნათ, რომ ყველაფერი კარგად გაიგოთ რა. დარწმუნებული ვარ, ეხლა უკვე ჩაგითხრიათ ამ ლაივმა, ამიტომ ამიტომ იმას მოვახლოვებ ცოტა, ისე რომ კამერაშიც კარგად გამოჩნდეს. წესით ესე კარგად უნდა იყოს, რომ ჩანდეს ესეთ. ოკეი. მოდი პირველ რიგში ავხსნათ რა არის სტანდარტული დევიაცია. ანუ სტანდარტული საშუალო განაწილება მარკეტზე. რაც გამოიყურება დაახლოებით აი ასე. ეს იქნება სტანდარტული დევიაცია მარკეტზე. ეხლა ეს რას ნიშნავს? მოკლედ, სიტყვაზე $10-ზე Tesla-ს აქცია, ხო? $10-ზე 10000 ტრეიდერი თანხმდებოდა, რომ ეს ფასი იყო რეში სამართლიანი. ან იყო ძვირი. ამ მომენტში თქვათ, რომ ეს იყო ძვირი. ამ ადგილზე. ანუ ამას უკვე თავიდან ბოლოში გავვალთ, მე უკვე მივხვდებით, რომ გადავალთ უკვე ზარის ფორმის განაწილებაზე. ანუ აქ $10-ზე თანხმდებოდა მყიდველი 10000 ტრეიდერი, რომ ეს იყო IAP ფასი. მაგრამ აქეთ უკვე დაახლოებით $100-ზე თანხმდებოდა რაღაცა 10000 ტრეიდერი, რომ ეს იყო ძვირი. მაგრამ იდეაში ამასაც მე აგიხსნათ თქმა უნდა. მაგრამ აი აქ ეს არის სტანდარტული განაწილება, სტანდარტული დევიაცია. დაახლოებით $50-ზე თანხმდებოდა, თქვათ რომ რაღაცა 50000 ტრეიდერი, რომ ეს იყო სამართლიანი ფასი. ანუ აქ 10000 ტრეიდერს მიაჩნია, რომ ეს არის ძვირი, აქ მიაჩნია, თუ ეს არის IAP. მაგრამ შუაში, საშუალოდ, ხო? საშუალოდ 50000 ტრეიდერს ეს ფასი მიაჩნდა, როგორც სამართლიანი და კომფორტული სავაჭროდ. ეხლა ვუყურეთ. ეს რაში გვეხმარება, ეს კარგად დაიმახსოვრეთ ახლა. მანამდე ამას დავშლი და ეხლა აგიხსნით უკვე ზარის ფორმის განაწილებას, ხო? ხო. მარკეტზე ეხლა ზარის ფორმის განაწილება რა არის? ანუ bell curve რაც არის დეში რა. volume profile ზოგადად, როცა ისწავლოთ მარკეტის აუქციონის თეორიას, ხო? მე რომ ისწავლო volume profile. ან უნდა ისწავლო volume profile, ან უნდა ისწავლო მარკეტის აუქციონი. დეში ერთი და იგივე სტრატეგია არის. ერთისგან თუ ისწავლე მარკეტის აუქციონის თეორიას, არ ისწავლე volume profile-ს, ვერ ივაჭრებ. თუ ისწავლე volume profile-ს და არ ისწავლე მარკეტის აუქციონის თეორიას, ისე მაგრად ვერ ივაჭრებ. ამიტომ ეს რო ისწავლე, მე როც უნდა ისწავლო რა. ეხლა ზარის ფორმის განაწილება რა არის? ეს იქნება ოკეი. ეს არის დაბალანსებული მარკეტის დიაპაზონი. სადაც იყო სამართლიანი ფასი. ანუ ამ ადგილზე რაღაცა Tesla-ს აქცია ხო არის ეს თვალზე. იყო აქ ფასი $10-ზე. სადაც მყიდველებს მიაჩნდათ, რომ ეს იყო IAP ფასი, ზემოთ ეს არის $100, ხო? აქ მიაჩნდა 10000 ტრეიდერს, რომ ეს იყო ძვირი ფასი. ამიტომ პირველ რიგში აი ამ ადგილზე ეს იყო საშუალო ფასი, სადაც ორივე მხარე თანხმდებოდა, რომ ეს იყო სამართლიანი ფასი. ამას რომ ეს თქვათ ეს ვკარათ რომ გავიგოთ, ხო? ეხლა აგიხსნით რა არის სამართლიანი ფასი ზოგადად ბაზარზე, რა. ეხლა მე წარმოვიდგინეთ ეს რაღაცა. შევედიხართ ბაზარში. და უნდა იყიდოთ პორტოხალი. შევხედეთ ბაზარში მოკლედ და ეს რამეს აკეთებთ ეხლა. ეძებ ტიპს ვინც ყიდის პორტოხალს, ხო? იპოვეთ ადამიანი, ვინც ყიდის პორტოხალს ლარად და ყიდვა დააპირეთ, ხო? იყიდეთ. ამიტომ, რადგან ეს ტიპი პორტოხალს ყიდის ლარად, ყველა ყიდულობს, ხო? IAP-ია, ყველა იყიდის, მაგრამ მარაგია მოიწურება. რადგან მარაგია მოიწურება, ერთი პორტოხალი ხო ყიდდა 1 ლარი ან $, მოკლედ. ეს ტიპი, ვინც იქნება, ვინც ყიდის პორტოხალს, ხო? ფას აწევს $10-ზე. რადგან $10-ზე აწევს ფას, იდეში აღარავინ აღარ იყიდის, ხო? მარაგი ამოიწურა აქ კი ბატონო, ცოტა არის დაჩელილი, მაგრამ ძალიან ძვირია. აღარავის აღარ აწყობს და არავინ აღარ გადაიხდის $10 ერთ პორტოხალში. ამიტომ ეს ტიპი, ვინც ყიდის პორტოხალს, ამ $10 მაგივრად და ლარის მაგივრად ფას ჩამოიყვანს $3-ზე. $3-ზე ჩამოიყვანს. და აქ ეს ფასი იქნება როგორც კომფორტული მყიდველისთვის, ასევე გამყიდველისთვის. ამიტომ ორივე მხარე შეთანხმდება, რომ ეს არის სამართლიანი ფასი და დაიწყება ვაჭრობა მარკეტზე. აი აქ როგორც არის იდეაში. ამიტომ აქ თანხმდებოდა ზოგადად ეს იქნება POS ზონა. აქ თანხმდებოდა, რომ მყიდველები და გამყიდველები თანხმდებოდნენ, რომ ეს იყო სამართლიანი ფასი, ეს იყო ჩვენი
პრემიუმი, სადაც ფასი ძვირია, ეს არის ქვემოთ მხარის დისკაუნტი. ხო, ცოტა ისე დავხაზე, მაგრამ მივხვდებით. მოკლედ, აი ხა ეს რაში გვეხმარება ზოგადად, როცა დაინახოთ მარკეტზე ასეთ რაღაცას, ხო? ჩვენ ზოგადად ვაკვირდებით ყიდვას, ანუ breakout-დან თუ ვაჭრობთ ეს ზოგადად ზარის ფორმის განაწილებაზე, ხო? ზარის ფორმის განაწილებაზე იდეაში მხოლოდ ვაჭრობ breakout-ს, იმიტომ რომ დაბალანსებული ფასი დიაპაზონია ზოგადად რა, მაგრამ თუ მოხდა ის რაღაც, რომ ფიზიკალურ ფასი ჩამოვიდა ამ ყიდვის ზონაში, აქედან დააკვირდები ყიდვას, იმიტომ რომ რო ქვემოთ ჩავდივართ, ფასი იაფდება. რადგან იაფდება, უფრო მეტი მიკერძოება რომ ვიყიდოთ, აქ ვაკვირდებით აბსორბციას და ეგზაუსიას, ამიტომ აქედან ვყიდულობთ. და არსებობს ზოგადად მარკეტის აუქციონის თეორიაში 80%-იანი წესი, რაც გვეუბნება იმას, რომ თუ ფასი გამოდის სამართლიანობიდან, ანუ სამართლიან დიაპაზონიდან გამოდის ფასი და რაღაც მიზეზის გამო ისევ შეგნით ბრუნდება, ამ დიაპაზონში 80%-იანი ალბათობაა, რომ ერთი ექსტრემული ზონიდან, ანუ ერთი ამ დისკაუნტიდან პრემიუმამდე ავა. მაგის ალბათობა არის 80%, მაგრამ არასოდეს 100. ეგეც დაიმახსოვრეთ ესე ვთქვათ. ამიტომ რაღაც მიზეზის გამო თუ ფასი დაბრუნდება შიგნით, აქედან ლონგს გავხსნით, სტოპ-ლოს დავაყენებთ აი აქ, ეხლა დავაყენებთ აი სტოპ-ლოს. პიტაპის სტრატეგიას გეუბნებით. ვთქვათ, რომ ფასი გამოვიდა ამ დიაპაზონიდან, ხო? რაღაც მიზეზის გამო დაბრუნდა ზემოთ. ეს მიზეზი იქნება, ნუ სამი მიზეზი გვაქვს დაახლოებით რა. აბსორბცია, ეგზაუსია. ვთქვათ, რომ მოხდა აბსორბცია და ეგზაუსია, მაგაზე ნუ მენტორშიპშია მაგაზე საუბარი. მოკლედ, აქ დავაყენებ ჩვენ სტოპ-ლოს იმის გამო, რომ ეს იყო სიტყვაზე მაქსიმუმი, რაც გამყიდველ შეეძლო მარკეტზე. ამის ქვემოთ ფიზიკურად ვეღარ ჩამოვიდა. საშუალება არ მიცა ყიდველმა, რომ ამის ქვემოთ ჩამოსულიყო ფასი. ამიტომ აი აქ დავაყენებ სტოპ-ლოს, იმიტომ რომ თუ რაღაცა მოხდა და ფასმა ის გატეხა იდეაში, მაინც ვერაფერი ვეღარ გააჩერებს რა. კი ბატონო, ახლა იტყვით, რომ შეიძლება ხო რაღაცა პატარად შეეხოს და მე ზემოთ წავიდეს და ესეთ რაღაცა მოხდეს, ხო? ასეთი რაღაცა. მაგრამ მორდე ფლობს დახმარებით იდეაში გებულობ, ნამდვილი breakout-ია თუ არ არის, ამიტომ აქ ვაყენებ ჩვენ stop-loss, პირველი ტარგეტი იქნება PO-ს ზონა. PO-ს ზონა იქნება, ფასი PO-ს რომ მიარტყავს stop-loss-ი უკვე break-even-ზე გადმოვა, დაახლოებით ამ ადგილზე. და 80%-იანი წესით რომ ვიმსჯელოთ, ხო? ფასი იდეში რომ მიარტყავს PO-ს, ჩვენ stop-loss break-even-ზე გადმოდის და მეორე ტარგეტი არის უკვე მეორე ექსტრემული ზონა, შემდეგ stop-loss-ი უკვე გადმოდის PO-ს ზონაზე, ამ ადგილზე და თუ breakout-ი იქნება და რაღაცა breakout-ი ვაჭრებთ ზემოთ მხარეს რა. და stop-loss-ი ჩვენს ფასს აყვება ტრეილინგზე გავუშვებთ ამას რა. ეს არის ერთ-ერთი უმარტივესი და ყველაზე ეფექტური მოდული მარკეტის აუქციონის თეორიაში, რაც შეგიძლია იდეაში ნუ ხვალვე გამოიყენო რა. ამ სტატისტიკას ზოგადად ესეთ ვინ სტატისტიკა ის გესმით სტატისტიკა მივხვდებით რა არის ზარის ფორმის განაწილება. ამიტომ ხო, ზოგადად ამ მარკეტის აუქციონის თეორიას ბოლო 20 წლის განმავლობაში ქონდა დაახლოებით 20,000% გამომუშავება, ანუ მოიპოვა სტატისტიკური უპირატესობა NASDAQ-ზე და ISE. და ნუ ამით ვაჭრობთ მეც და ჩემი მოსწავლეებიც, ამიტომ ნუ კაი შედეგები გვაქვს. მაგაზე დამეთანხმებით, იმიტომ რომ თუ ჩემ შედეგებს არ ნახავდით, აქ არ შემოხვიდეთ რა. ამიტომ ეს არის რაც უნდა გაითვალისწინოთ. ყველაზე რთული საკითხები იდეაში ეს იყო წიგნში რა და შევეცადე ყველაზე მაქსიმალურად დამწყრების ენაზე ამეხსნა. თუ რამეს კიდევ ვერ გაიგეთ, მოგწერეთ Telegram-ის არხზე ან Instagram-ზე რა. სალამ მეგობრებო, მოკლედ დასრულდა ტრეიდინგ კურსის პირველი ნაწილი ლევანის მენტორობით. უმაგრესი ადამიანი ხარ ლევან და ძალიან დიდი მადლობა მიღებული ცოდნისა და გამოცდილებისთვის, რომელიც შენი წყალობით მაქვს. მადლობა ასევე იმისთვის, რაც მქონდა ინფორმაცია, მაგას რო სწორი მიმართულება მიეცი, ესე რომ ვთქვათ. და სულ მოუთმელად ველოდებით მეორე ეტაპს. წარმატებები ყველას. რამდენიმე თვის წინ დავიწყე და ეს $6,000 გავაკეთე ბოლო 2 კვირაში. შვენიერია. მაგრამ ხო, შენ შემეხმიანე კიდევაც ადრე. რამოდენიმე დღით ადრე სხვათა შორის სანამ $6,000 გააკეთებდი, 1-2-3 დღით ადრე შემეხმიანე კიდე $1000 რაღაცა დოლარი გავაკეთე, ხო ესე იყო? კი, $1500. $1500 დავაფეიაუთეო. კი. და მე რამოდენიმე 3 დღეში მომწერე, რომ 3 დღეში Discord-ზე დაწერე დაჟე და Discord-ზე მთელი ოვაციები იყო, რომ ოჩა ხო, $6,000 გააკეთეო რამოდენიმე დღეში. კი ბატონო. აი რაც გავიარეთ, ჩვენთვის ყველაფერი იმენა ძალიან ხოშიანი რა, ესე რომ გითხრა რა. იმენა ძალიან მომეწონა. ბევრი ინფორმაცია მივიღე ძალიან. არც ვიცი ამ ხელი ინფორმაციას მივიღებდი თუ არა სხვაგან რა. ხო და როგორც შენი ძახი, ჯერ ეს არაფერი არ არისო.
ამიტომ ძალიან დიდ მოლოდინში ვარ. $450 და ის ძალიან იაფი არის. ვიცი. როგორი იაფი არის, იცი, აი უბრალოდ სიმბოლური ფასი არის, რომ აი ვიღაცები შემოვიდნენ და ტვინი არ გაბურყონ უაზროდ რა. ანუ ეხა უფასოდ არავინ არ აქვს გასწავლის, მაგრამ 450 ძალიან იაფია ამ საქმისთვის. და მეგობრებო, დადგა ის ნანატრი დრო, როცა მაგითხრა რეალურად რა შედის ამ პროექტში, ხო? და რას მიიღებ აი ამ პროექტიდან. ყურე, თავიდან იყო წიგნი და მენტორშიპი, ხო ესე არის, რაც რეალურად იცი. ამის გარდა არის კიდე ძალიან ბევრი რაღაც. მოდი დავიწყოთ ჯერ წიგნით. ეხა უყურე. იმ წიგნის გარდა რაც შენ უფასოდ უნდა გადმოგცე და რაც გეკუთვნის უფასოდ, მაგის გარდა ტელეგრამის დახურულ არხზე დაიდება კიდე ძალიან ბევრი სიღრმისეული ინფორმაცია. ეს ინფორმაცია იქნება წიგნის სახით. ეს ინფორმაცია იქნება აი როგორ იცი, აი უყურე მეცნიერულად დადასტურებული კვლევა, ესე რომ ვთქვათ, და გამოვა სხვადასხვა ტომები წიგნის სახით. ეს წიგნები მოემატება და ამ ყველაფერთ უფრო გაიღრმავებ შენ ცოდნას, უფრო მეტად აღქმადი გახდეს ყველაფერი, ხო? მეორე, მენტორშიპი. აბსოლუტურად ნულიდან შენ შეგიძლია მიიღო order flow-ს ცოდნა. ხო, ზოგადად რა არის order flow, რაში გჭირდება order flow, როგორ უნდა გამოიყენო order flow, ხო? სადაც შევა მარკეტის მიკროსტრუქტურა, სადაც შევა მარკეტ აუქციონის თეორია, სადაც შევა აბსორბცია. რა არის აბსორბცია? ხო, რა არის volume profile, რა არის VWAP, რა არის CVD, რა არის acceptance. ხო, ანუ კიდე ჯერ ვიცი რომ დარწმუნებული ვარ რომ ეს ყველაფერი უცხო არის შენთვის და უცხო ტერმინები არის, არ შეგაშინდეს, ძალიან მალე შენთვის გასაგები გახდება ყველაფერი, ხო ესე არის. ამიტომ უყურე მენტორშიპზე აბსოლუტურად ნულიდან ისწავლი პროფესიონალურ დონემდე ყველაფერს, მაგრამ ჩვენ პროფესიონალურ დონეზე არ ვშევდებით, კიდევ უფრო მაღლა და მაღლა ავდივართ. ეხლა ნახე. აი ამის გარდა, ეხლა მე დადგა მესამე. უყურე შენ გექნება შესაძლებლობა რომ ივაჭრო ჩვენთან ერთად. მე და ზუკა, ჩემი კოლეგა, ვინც ვარ ტრეიდერები, გავალთ ლაივში და მარკეტზე ვიბაჭრებთ თქვენთან ერთად. ეხლა არც ფანდედი არ იქნება იქ და არც დაფინანსებული არც დემოანგარიში, ეს იქნება ლაივ აკაუნტი. და დამიჯერო რომ იმხალთან ხავს ვდებ ამ ძალიან დიდ ფინანსებს ვდებ ამ ლაივ აკაუნტში. ძალიან დიდი ფულით უნდა ვივაჭრო. და უყურე რაღაც არის ეხლა მე რო დავკარგო ეს ფული არ მეღირს. ამიტომ მთელი ყურადღებით, მთელი ძალისხმევით, მთელი რესურსით, მაღალი პერფორმანსით ვაპირებთ რომ ვივაჭრო და ჩვენთან ერთად თქვენს გააკეთოთ ფული. ეს არის გრანდიოზული რაღაც. ამიტომ ლაივ ვაჭრობა შევა ამ პროექტში. მეოთხე. ეხლა მეოთხე რა არის? უყურე ყოველკვირეული ანალიზი. ხო? ეხლა იქ კი გადააკოპირებ ტრეიდს რაღაც ფულს გააკეთებ, კი ბატონო. მაგრამ შენ ხო გინდა რომ ძალიან დიდი ცოდნა მიიღო ყველაფრიდან, ხო? ხო გინდა რომ პროფესიონალი ტრეიდერი იყო, დამოუკიდებლადაც რო ივაჭრო, ამიტომ დაიდება ყოველკვირეული ანალიზი. სადაც ნუ ანალიზიდან მიიღებ უფრო დამატებით ინფორმაცია, ზოგადად რა წყვილზე რა მოხდება, შემდეგ კვირას, ან ამ კვირას რა მოხდება, ხო? ანუ ეს ყველაფერი, ამ საიტაო მარკეტი, რას აპირებს მარკეტი, რის გაკეთებას დააპირებს, აი ამის შესახებ რომ მიიღო ინფორმაცია, ამიტომ დაიდება ყოველკვირეული ანალიზი, ხო? ეხლა მე-5-ეს, მე-6-ეს და მე-7-ეს რაც შეეხება, ჯერ ამას არ დავასახელებ. ვიდეოები მენტორშიპზე და ამ ასე შემდეგ განახლდება და დაიდება. ხო? ან მიემატება ესე ვთქვათ ამ პროექტს, ანუ ამ ტელეგრამის დახურულ არხს ეს ვიდეოები, რომ უფრო მეტი ცოდნა მიიღო. ხო, ესე არის, აქ მთავარი ხარისხი არის. ხო? ეხლა მაქვს ძალიან მაგარი ამბავი. აი, ძალიან მაგარი ამბავი. ვაპირებ რომ გავათამაშო 10 კაცზე აი ეს თლიანი პროექტი, სადაც მთელი ცხოვრების განმავლობაში აი ამ 10 კაცს ექნება წდომა თითოეულ კატეგორიაზე. ყველაფერზე ექნება წდომა მთელი ცხოვრების განმავლობაში. ხო, მაგარი რაღაც არის. ეხლა უყურე. ვინც ვერ გაიმარჯვებს, არ ჩამოყაროთ ყურები. იმიტომ რომ ძალიან მაგარი რაღაც გეუბნება თქვენს. აი მართლა ძალიან მაგარი რაღაც გეუბნება თქვენს, ამიტომ ყურები არ ჩამოყაროთ. აი ამ ყველაფერს რა გელოდებათ, მიიღებთ უკვე გათამაშების შემდგომ. ეხლა ვნახოთ, ვის გაუმართლებს, თუ არ გაგიმართლებს, კიდევ ერთხელ არ ჩამოყაროთ ყურები. ეხლა დავიწყოთ გათამაშება და ვნახავთ ვინ იქნება ეს 10 კაცი.
მოკლედ დავუწევთ თამაშება ეხლა და გავიგებთ ვინ არის 10 გამარჯვებული, ვიდეოში ვინ ტრეგარის დაპლიუხით, ყველანი იქნებით აი აქ არავინ არ გამოჩენილა. ამიტომ ხო მოდი პირველი გამარჯვებული ნახოთ ვინ არის. მაგომ ნახოთ. პირველი გამარჯვებული არის. კაია. ზურაბ ფიჯი. ილოცა კაცი, ილოცო ზურაბ. დაგიკავშირდებით აუცილებლად ზურაბ. და მეორე გამარჯვებული არის ნახოთ. ნიკა, კარაში. ილოცო ნიკა, ეხლა დაგიკავშირდებით აუცილებლად. ოკეი. ეხლა მესამე გამარჯვებული ნახოთ. ეხლა ზიან რომ აი ელოდებიან თანამორ დაქტო. ანი აჯაფარიც. გილოცავან. ჩვენი სტუდენტი მახსოვს. ნიკოლოზ ოტო მახარაძე. ილოცავ კომპლიმენტ დავიხე. ოტო გილოცავ. აი ხო გამარჯვებული არის დავით ყანჭაში. ყანჩელაში ყანჩელაში თორცმობი. გილოცავ დავით. გილოცავ. მეექვსე გამარჯვებული. ნახოთ ვინ არის მეექვსე. ეს პროგრამაში შემოხდა. სერგო ჩაპოძე. გილოცავ. სერგო იგულცავ. დაგიკავშირდებით ყველას აუცილებლად რა, ყველას ამოუწ. მეშვიდე გამარჯვებული არის ზურაბ. გილოცავ ზურაბ. მერვე გამარჯვებული არის შოთა გიგებას. გილოცავ შოთა. იგულცავ შოთა. მეცხრე. აბა ნახოთ. ოკეი. ბეკა ჩეკო. ხო შეიძლება გვარიდან მითებული არ იყოს, მაგრამ იუზერნეიმით ვიპოვოთ, ეგ პრობლემა არ იქნება. არ გონდა. ხო. და საბოლოო მეათე გამარჯვებული არის წარმოგიდგება. ვიჩა ილოცავ. მეათე გამარჯვებული. მაგრამ მოიცა. ეხლა მე დამაჭერე, მე-11 გამარჯვებული, მე-11. ოკეი, დასავლისა. მე-11 გამარჯვებული. ეხა არის ირგვლიანი გამარჯვებული საბოლოო რა. კაი, გავუშვით. ოპა. და დაუნდარი მე-11. ეს ირგვლიანი არის აი მე-11 ძალიან მაგარი შედეგი, ყველაზე მაგარი შედეგი უნდა დაქვს. კეთი ჩიტაური. გილოცავ კეთი. გილოცავ. მაგრამ ეხა ჩემს ხელს გავუშვით კიდე. კიდე ერთი. საბოლოო. კაი. მე-12 გამარჯვებული, მე-12. ოკეი, 12 გამარჯვებული არის აბა ნახოთ. ლაშა. გილოცავ ლაშა. ლაშა გილოცავ. ეს 12 გამარჯვებული. 12 გამარჯვებული. ოკეი, ეხლა მე დავტოვებ. ფაიქ ფუნქციას ვეღარ და ეხლა გამოჩერე. მოიცა, ეხლა ძალიან მაგარი ამბავი მაქვს შეთთვის. ძალიან მაგარი ამბავი მაქვს შეთთვის, აი მართლა ძალიან მაგარი ამბავი. ეხლა უკვე ერთი კვირის განმავლობაში შენ შესაძლებლობა გექნება რომ გაწევრიანდე აი ამ დახურულ Telegram არხზე მხოლოდ და მხოლოდ $42 და ცდომა გქონდეს 3 თვის განმავლობაში. შენ დააკვირდები აი იმ სტუდენტების შედეგებს. აი ბუმიად ხდება Telegram-ზე. ჩათვალე რომ აი ლაივ ვაჭრობი რო წავა ის ბუმიად ხდება Telegram-ზე. ძალიან დიდი ოვაციები იქნება და ძალიან დიდი ამბები იქნება. ამიტომ ამ ყველაფერს შენ რო შევაკი რაც ფაკურსები გავილი და რაღაც ავიჯერა, მაგრამ აი რო ნახო შენ თვალით ამისთვის შენ იქნება ცდომა მხოლოდ $42 3 თვის განმავლობაში და ეს შეთავაზება იქნება მხოლოდ 1 კვირის განმავლობაში. ასე რომ გილოცავთ ვინც მოიგეთ
გილოცავთ მართლა ამ 12 კაცს და წარმატებებს გისურვებთ და შევხვდებით უკვე ტელეგრამზე. აბა ნახვამდის.